ჩვენ ვიმყოფებით კლინიკა კანში, რომელიც 2014 წლიდან არის ლიდერი კომპანია. გამომდინარე იქიდან, რომ დერმატოვენეროლოგიის დარგში აბსოლუტურად სხვა მიდგომა დანერგა. ეს არის ინოვაცია, გამომდინარე იქიდან, რომ მარტივად რომ აგიხსნათ, თუნდაც ვიზუალური მხარე, რასაც ხედავთ კლინიკაში, არის პაციენტზე მორგებული, რომ მათ თავი იგრძნონ ძალიან კარგად და ესე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ფონი შეუქმნათ დადებითი. დერმატოვენეროლოგიის დარგში, როგორც გითხარით, ჩვენ ვართ ლიდერები. მინდა რომ უკვე გადავიდეთ და თითოეულ ოთახში შევიხედოთ, რომ უფრო მეტად დაინახოთ სურათი. ეს არის ფოტოფაინდერის ოთახი, სადაც ფუნდამენტალურად კანის დიაგნოსტიკა კეთდება. ანუ სწორედ ეს არის ის მეთოდი, საიდანაც ადამიანს შეუძლია რომ კანთან დაკავშირებული სრული დიაგნოსტიკური პასუხი მიიღოს და ესე ვთქვათ ფუნდამენტალურად გაერკვეს კანზე რა პრობლემები შეიძლება რომ ქონდეს. ხშირად გონია რომ რატომღაც ხალი აუცილებლად უნდა ატარო, იმიტომ რომ ეს რაღაცა საშიშროებას წარმოადგენს. სინამდვილეში ჩვენი ფოტოფაინდერის დახმარებით ავტომატურად დგინდება კოეფიციენტი და თუ ეს არაესთეტურია და გაწუხებთ, ჩვენ ადგილზე აბსოლუტურად უმტკინეულად შეგვიძლია რომ ხალის მოკვეთა გავაკეთოთ. გამომდინარე იქიდან, რომ ხალი თითქმის ყველა ადამიანს აწუხებს და თითოეული ადამიანისთვის მის განმყოფელი ნაწილია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან მოხდეს ჯერ ზუსტი დიაგნოზირება, მონიტორინგი, იქიდან გამომდინარე, რომ თითოეული ხალი ადამიანისთვის არანაირ საფრთხეს არასდროს არ წარმოადგენს. ამაში იგულისხმება როგორც დიაგნოზირება, ასევე მოცილების სხვადასხვა კრიტერიუმები, რაც უზრუნველყოფს, რომ თითოეული ხალი ჩვენთვის იყოს მაქსიმალურად კომფორტული წარმოქმნილი. ამ ოთახში მკურნალობთ ისე დაავადებებს, როგორიც არის ნეიროდერმიტიტი, ფსორიაზი და ატოპიური დერმატიტი, რაც ძალიან გავრცელებული დაავადებებია და ეს ფოტოთერაპიის ოთახი გვეხმარება იმისთვის, რომ ეს პრობლემა, ესე ვთქვათ, გადაჭრადი იყოს პაციენტისთვის. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენაპირველად პაციენტი მოდის, ვუხსნით, რამდენი პროცედურა ჭირდება მას, ანუ როგორი ეფექტები აქვს ამ პროცედურას და ჩვენი პაციენტები გვენდობიან ჩვენ მაქსიმალურად, ანუ ყველა დაავადებას, ანუ ინდივიდუალურ ჭირდება პროცედურა, მაგრამ აუცილებელია, რომ სხვაფერი პაციენტმა იცოდეს და მოყვებოდეს ყველანაირად. რაც ყველაზე მთავარია, ეს ოთახი არის სწორედ ის ოთახი, სადაც ესეთი მარტივი აპარატის შედეგად შესაძლებელია იმ პრობლემების გადაჭრა, რაც ადამიანებს ხშირ შემთხვევაში გონიათ შეუძლებელი. კლინიკა კანის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის დიეტოლოგია. გამომდინარე იქიდან, რომ ყავს არაჩვეულებრივი დიეტოლოგი ნატალია გოგავა, რომელიც სწორედ იმაზე ზრუნავს, რომ საზოგადოებაში გავრცელებული სტერეოტიპი, რომ შიმშილი არის დიეტა, ჩვენ ამას კატეგორიულად ვებრძვით, ჩვენ თვლით, რომ სწორი კვებით და ანუ ინტეგრირებულად მიღებული შედეგით ბევრად უფრო ლამაზად გამოიყურება ადამიანი, ვიდრე შიმშილით და პირდაპირ ვამბობთ, რომ 10 დღეში 10 მინუს 10 კილო, ეს არის ტყუილი. ძალიან ცოტა ხანია, რაც უფრო ჩემი პაციენტია, მაგრამ შედეგები უკვე ძალიან კარგი გვაქვს. დღევანდელი კიდევ ერთხელ ვთქვათ, კონტროლი ამას გვიჩვენებს და თვითონ სოფო შეიძლება აღნიშნოს, რამდენად ვთქვათ უმტკივნელოდ მიმდინარეობს პროცესი, ყველანაირი ვთქვათ შიმშილის, დისკომფორტის, სტრესის და მე მგონი ან ჩვენი მთავარი სლოგანი რეალურად დიეტოლოგიის ოთახის არის არა სტრესი, იმიტომ რომ ადამიანებისთვის არასოცირდებოდეს დიეტა სტრესთან. ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, რომ პაციენტისთვის დიეტა არასოცირდებოდეს შიმშილთან. სამ ოთახში ხდება კანზე ზედმეტი წარმონაქმნების მოშორება, ესეც აბსოლუტურად უმტკინეულოდ და უკვე შევიდეთ პროცედურაზე. ჩვენ არაჩვეულებრივი ექიმთან, რომელიც ასევე დერმატოვენეროლოგია. ახლა კონკრეტულად რო გითხრა ამ პროცედურის შესახებ. დერმატოლოგიაში არსებობს ორი მეთოდი კანზე არსებული წარმონაქმნების მოშორების. ერთი არის ერთი მეთოდი, ეს არის ახალთ ანუ ელექტროკოაგულაცია და მეორე მეთოდი, ეს არის კრიოდესტრუქცია, რითიც ვაშორებთ ამ წარმონაქმნებს. ჩვენ მასპინძლობთ ევროპაში წამყვან ტრიქოლოგებს. ტრიქოლოგია, ეს არის მეცნიერება თმასთან დაკავშირებით და თმასთან არსებული პრობლემების მკურნალობაზე, ანუ ეს ეხება ბუდობრივ ცენას და ასევე სხვა პრობლემებს. და ჩვენი დღევანდელი სტუმარი, რომელიც არის ფოტოფაინდერის წარმომადგენელი, ეს არის ჰიუბერტ ლაკი, რომელთანაც თავარი კითხვა ამ შემთხვევაში მექნება ის, რომ ანუ ერთ შეწორეთ ჩვენი კლინიკა ექსკლუზიური თანამშრომლობისას. ტრაიკოლაბი ერთადერთი ლაბორატორიაა მსოფლიოში, რომელიც თმის ცვენის პრობლემას დეტალურად იკვლევს.
ჩვენ მსოფლიოს გარშემო მუდამ ვეძებთ მაღალი ხარისხის კლინიკებს და გამოცდილ ექიმებს. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ თანამშრომლობა კანი კლინიკასთან. ეს კლინიკა ერთადერთია საქართველოში და კავკასიის რეგიონში, სადაც პაციენტებს შესაძლებლობა აქვთ უმკურნალოდ თმის ცვენას ქვეყნიდან გაუსვლელად. კანი კლინიკა კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ტრაიქოლაბის ოჯახში.